Dres vajaobat elsas traditsioulad imarteba Chardelshi svadasva ghonisiebebia dagegmili elodebian traditsioulad bevr stulmars ekhla chven pirdaper etarshi shegvizliat chavdot Chardali. Vesaubrebian bibliuri sidzvelit da sibznit da gveubnebian momavlisas. Amitom quela taobas aks aris mis. Amitom quela taobas aks imis sashualeba tavisi problemebi dainakhon. Mis Hedwit, and don't tell me when Masat Mushi, who get to see Momolisake. Vajam Waker Hada, Tavisi, Konebitada, Poetry Hedwit, Amoxna, Samkaroshi, Arsebuli, Turit Estrigi. Adamianevsky, Paseubata, Etiani System Isahit Moksa, Erta Shoris, Individada, Erta Shoris. Მეგობრული თან არსებობის სრულყოფილი ფორმაა. დღეს 21 საუკუნეში, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ევროპული ფასეულობათა გაზიარებით და აღიარებით გამოვკვეთოთ ჩვენი ევროპული გზა, დავამტკიცოთ რომ ჩვენ პოლიტიკურად ვისწრაფით ევროპული ფასეულობისაკენ 21 საუკუნეში ვაჟამ ჩვენმა ვაჟამ ეს 19 საუკუნეში ეროვნული წაგიდან წამოსული პრიორიტეტებით მისი ფრაზებით გვაჩვენა რომ ჩვენ არა მარტო პოლიტიკურად და გეოგრაფიულად არამედ მენტალურადაც ევროპის ღირსეული ოჯახის წევრები ვართ. საერთაშორისო კონვენციები რომლებიც ძირითადად მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში იწერებოდნენ ძალიან ბევრი თავი საერთაშორისო კონვენციების ერთ-ერთზე იმეორებს ფრაზებს ვაჟას სხვადასხვა წერილებიდან. ადამიანის უფლებათა საყოველთაო კონვენცია იწყება ვაჟას ფრაზებით წერილიდან, რას ქვია თავისუფლება. ადამიანი იბადება თავისუფალ. იგივე დეკლარაციიდან ყველაზე პოპულარული ფრაზები, რომ ერთი ადამიანის თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება მეორე ადამიანის თავისუფლება, ვაჟა მოგახსენებდა ვაჟას ფრაზებით, ესე ვიტყოდით, თავისუფალი ადამიანი იქცევა ისე, რომ თავისი ყოფა ქცევით არ უნებდეს სხვას. ბოლო საუკუნეებში კაცობრიობა, საზოგადოება მუდამ იბრძვის და იხცვის თავისუფლებისაკენ და ყოველთვის საზოგადოების ბრძოლა თავისუფლებისაკენ და ლტოლვა მათი გამარჯვებით თავდება. ვაჟას სიტყვებით თუ ვიტყვით იგივეს, თავისუფლების ქურდები ბოლო ჟამს მუდამ დასჯილან, მოგვახსენებდა ვაჟა. და ისინი ისჯებიან მაშინ და ეს ბოლო ჟამი დგება მაშინ, როდესაც საზოგადოება თვალებს ახელს. ჩემს ბოლო გამოსვლებშიც და ჩვენი კოალიციის წევრების ბოლო გამოსვლებშიც ძალიან ხშირად ვიყენებ ფრაზას ძალა ერთობაშია. ისე ვაჟას ფრაზას გავიხსენებდით. მოძალადე ხელისუფლება უარს ამბობს ძალადობაზე, უარს იტყვის ძალადობაზე მხოლოდ მაშინ დაფრთხება მგლის ხროვა, როცა უმრავლესობა გადაწყვეტს ამას. ცოტა დავამახინჯე ციტატა, მაგრამ აზრი მე მგონი მოგაცოდეთ. ძალიან საინტერესოა ვაჟას აზრის შეხცენება, ისევ თუ დღევანდელ გლობალურ პოლიტიკას გავანალიზებ და გლობალიზაციის პირობებსაც განვიხილავთ, ვაჟამ აქაც მზა ფორმულები მოგვაწოდა, როდესაც მისტერიში მის ნაწარმოებში პატრიოტიზმი და კოსმოპოლიტიზმი ამტკიცებს, რომ ჭეშმარიტი პატრიოტიზმი არ ეწინააღმდეგება კოსმოპოლიტიზმს. ჭეშმარიტი პატრიოტი ამავდროულად გახლავთ კოსმოპოლიტი, ისევე როგორც ყველა გონიერი კოსმოპოლიტი არის კარგი პატრიოტი. მე შევეცდები და ჩამოვაყალიბო ქართული ოცნება ვაჟას ხედვით, ვაჟასებური ქართული ოცნება. ეროვნულ იდეალებზე დაფუძნებული სახელმწიფო საკაცობრიო ფასეულობათა სრული სისტემით ჯანსაღი კოსმოპოლიტური
მიზნებით. Ვიშრომოთ. Გავამდიდროთ ჩვენი ერი. Კონებრივ, ზნეობრივ, ამით შევიტანოთ ჩვენი თანხა საკაცობრიო, ერთიანი საკაცობრიო სალაროში და დამკვიდროთ იქ ღირსეული ადგილი. Ვაჟას გძინ, ვაჟას გძით, ქართული ოცნების აღდენისაკენ ვიხსოვდეთ მუდამ ქართველები. Ჭეშმარიტად, ვაჟას გძით და ვაჟას სიბრძნით ჩვენ აუცილებლად მივახცევთ და ავიხდენთ ქართულ ოცნებას. ძალიან დიდი მადლობა. Mișe dacă nept este dacă dat sopeli chardali să dat imarteba ovul ur tradiția trecăului dreșe sta urli vaja oba de șer dacă nept rom rasolit eli vaja pșeulas asor mutzat listau tandar au șirubit ionestrom vaja slat damuat.